და დღევანდელ ვიდეოში საკმაოდ მომზადებული მოვედი. ყოჩა. ნუ მეტალიკინები მეთქი შენ ბიჭო. ანუ გატლიკინება ბიჭო მესამე ვიდეოს იღებ უკვე და ეს ახლიდან ვერ გამაპარ ერთხელ მაინც. დღეს მოვედი მომზადებული, ბევრი კომენტარი დამიწერეთ და კიდევ დავწეროთ კომენტარები, როგორ შეიძლება ამ სახლიდან გაქცევა, თუ დღეს ვერ გავედი და დავალაიქოთ ხალხო ვიდეო, დავალაიქოთ, ორი ნახე სამი არ წაუდიათ ან. ჭკვიანად რა, წავედით. დღევანდელ ვიდეოში მე უეჭველი ვიპარები სახლიდან. ეგრევე #გაპარვა, #გაპარვა გავუშვათ. გამოვიდეთ აქედან, აღარ გვჭირდება ეს ზედმეტი ვაგზალ ბაზარი და ეგრევე ვუტევთ. 18 ჯერ ვაზარუნებთ კარზე. კი მეზარება, მაგრამ არა უშავს. წავედით. ისე პრინციპში. აქ იქნებ ოთახში რამე მაქვთო? წინაზე აქ ნათურა იდო და ეხლა აღარ არის არა? არა, შანსი არა. ფეხსაცმელები არ გვჭირდება, არც აქ არ არის. არც აქ. აი, დამტენი შეიძლება გამოგვადგეს, მაგრამ მე მეპარება ბევრ რამეში გამოგვადგეს და არა საინტერესო არაფერი. კაი, ეს წავედით. ეხლა ჩვენ მივდივარ, ოპა, წავედი აქედან, აქ დავაზარუნო, ეგ არის. ეხლა გავაგიჟო დედა. ვახ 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 ვახ. ეგ არის, აქ დავიმალო ჯობია. უბრალოდ ეხლა 18 ჯერ ბიჭო, სანამ მე დავაზარუნებ, სანამ ეს ქალი გავა, თან ნახეთ აზოძნებს დროზე ქალო რა. ვინ არის ვინ ჯანდაბა ამ დილაუთენია კი მაგრამ ჰა? ო, რა დილა ქალო. ვახ ვახ, და სად შევედი? არა, აქ უნდა წამოვიდეთ. ეს ესე და ესეც ესე. გავიდა. ანუ 18 ჯერ რო დააზარუნებო, მერე ეს ქალი გარეთ გაიქცევაო რა. და ამით დავყრუვთ პირველ რაუნდს, ღადაობ. დროზე რა, ჯერ ერთხელ გავიდა. ანუ აქ ერთი 18 წუთი უნდა ვიდგე და აქ უნდა ვაზარუნო, კაი, ჯანდაბას. წავედით. წავედით კიდე. Let's go. დავიმალოთ. მოკლედ ვინ ჯანდაბა გავუხევ თავს თუ დავიჭირე. მინდი ქალო გადი გარეთ, ეგ არის წამოვედით ჩვენ, ვახ კიდე აქ შევდიოდი რა მინდა ძმაო ამ სამზარეულოში, მაგრამ პრინციპში სანამ ის ქალი გარეთ გავა მანამდე შეგვიძლია სამზარეულოს დავათვალიეროთ და სამზარეულოში თუ რამე იქნება ხელს გამოვაყოლოთ რა. ნახე, მაწვალებენ, ოხ თქვენი, არ გამოვა ანდრეი გარეთ არავითარ შემთხვევაში. ანდრეი დღეს მაინც გავა გარეთ, მაგრამ ნუ რა ვიცი ეხლა. ეგ არის, გავედით გარეთ ისევ, ანუ მეორე ჯერ ხო დავაზარუნე, ეხლა მოდის უკვე მესამე ჯერი, დავაი, მიდი და პრინციპში ეხლა სამზარეულოს შევარდები და უცბად დავათვალიერებ რა. აი ეხლა თუ დავიჭირე რომელიც არის. დავაი, წავედით. აქ თუ რამე არის დავათვალიეროთ. არა, არა, არა. კაი, წავედით. ესე იგი ორი უჯრა უკვე ვნახეთ, იქ არაფერი არ გვაქვს. დავკეტოთ, ძალიან კაი. ეგ არის. ოპა. ოპ. მეცადინეობ დედა. ძალიან კარგი. ძალიან კარგი მეცადინე. ო მეცადინეო, მე რა უნდა გავაკეთო სხვა? ბიჭო, აზრი ხარ როგორ დავსხმოთ რა? აი ნელ-ნელა ესე ტექნიკური თამაშით ყველაფერს შევძლებთ. დავაი, გავედით. იმ წელს არაფერი არ უჭირავს ამდენად. გავაღოთ კარი. მესამე ჯერ ხო დავაზარუნე ეხლა, მეოთხე ჯერ. ეგ არის. ეხლა გაგიჟდება ვაფშე. წავიდა. გავიდა, წავიდა, წავიდა. აქ ვნახოთ რამე ხო არ არის? პულტი არ გვჭირდება, არც ეს. ვაიმე, ეს შევჭამე საჭმელი? ეს უჯრები დავათვალიეროთ, არა. კაი, დროზე წავიდა, დრო, ფორტი ბოი არ ვთამაშობ, იმენა ესე მგონია. აი ეს ესე. ახ, ჩემი ვინ ჯანდაბა არის აქ, ჰა? ვაიმე, თან ის საჭმელი რო ვჭამე შეიძლება დამწვას. საჭმელი რო ვჭამე შეიძლება დამწვას. არა, გადავრჩით. ახ, ჯერჯერობით გარეთ დაბორდიალობს. კაი რა, რა გინდა ქალო გარეთ? დროზე შემოდი რა, გასასვლელი ვარ რა. ესე იგი გარედან არ შემოდის, ხო? აჰა, შემოდის, ძლივს დაიძრე. კიდევ კაი, ანუ მანამდე შეიძლება დრო გქონდა, რომ რაღაცა გაგვეკეთებინა, ე. ვინ ჩართო ტელევიზორიო? მე არ ჩამირთავს, ქალო. რა, მე კაიფები შენ? რა გინდა ჩემთან? ე, ბიჭო, ეს გიჟია, დედას ვიცა ვარ, გავუხევ ამ ქალს თავს. მე არ ყოფილვარ ხო? არა, რა, ვის ატყუებ? ჩემი რაღაცები გეჩვენება შემოგარტყი ეხა ეს, აუ, კაროჩე რა. აი ეხა რა უაზრო დედას ფიცა ვარ. კაი რა ბიჭო რა. რაღაცები ჯალიჩობდი ჩემ ტელევიზორი ვინ ჩართო? თუ იქ პულტს ავაჭირე და იმე ტელევიზორი ჩაირთო? ვითომ? მაგრამ კაი შევედი სამზარეულოში მაგის გამო ბიჭო რატომ უნდა მცემო ვერ გავიგე, კაი რა. აი ნერვებს შეიწირავს ეს თამაში. აჰა. დროზე. კაი, აჰა, დროზე ვშვები რა, გინდა მეტი რო გავაკეთო, ვერაფერს ვეღარ ვშვები, კაი რა. ეგ არის. აქ წმიდი, აქ სად მიდიხარ? ვახ, ჩემი რა, აჰა, ქალო, აჰა, გავწმინდი, მეტი რა გავაკეთო. და ვისაც Black Mamba-ის მერჩი შეძენა გსურთ, აუცილებლად გადადეთ აღწერაში მდებარე პირველივე ლინკზე, სადაც დაინახავთ ესეთ ფანჯარას და აქ გვაქვს ჰუდები, მაისურები, მობილურის ქეისები, ჭიქები, რავი, ბარათზე დასაკრავები და პაზლები. მაგალითად, თუ გსურთ ახლა ჰუდი, აჭერთ ჰუდს, ირჩევთ რომელი მოდელი გსურთ, მაგალითად ბებო როგორაა სიჯის საპატივცემულოდ, Black Mamba Money ან Black Mamba. ნუ სამივე დიზაინი ჩემი აზრით განსაკუთრებული და კარგია. აქვე ირჩევთ ზომას,. ირჩევთ ფერს, ირჩევთ რაოდენობას, კალათაში დამატებას და მიჰყვებით ინსტრუქციას. ანალოგიურად ხდება მაისურებზეც, მობილურის ქეისებზეც, ჭიქებზეც და რავი ყველაფერზე რა. ამიტომ ვისაც შეძენა გსურთ, ორშაბათამდე მოასწალით და ლინკი აღწერაშია. წავედი. ესე იგი, იქაც არაფერს არ უნდა დავაჭირო, უბრალოდ ესე უნდა ვიმოძრაო და ამას უნდა ვუტყაპუნო ხელები აქვს, არის ღილაკს რა. აჰა, წავიდა. წავედი აქ, იქნებ რამე იყოს. არა, აი, ეს მჭირდებოდა წინაზე, ძალიან კაი, წავიდა. ესეც ესე. შემოვედით. ეგ არის. ეხა უკვე დარბის, ესე იგი მეოთხე ჯერ დავაზარვნეთ ეხა. მე სადინეობ, ეხა რა გინდა? და მე სადინე. ბიჭო, არ ვიცი, ეს თამაში შეიწირავს საბოლოოდ ჩემს ნერვებს. წავედით. საწმენდი მაქვს, შეიძლება იქ ხსნარიცა ვიღო მერე რა, ფეირი. გავედით. წავიდა. დავაზაროვნეთ. ეგ არის კიდე გარბის. ახ, რას ყვირის, დავაი შევედით. აქ რამე ხო არ არის კიდე? არა. არც აქ, წავედით, დავასრულეთ. თან ეხა იმენა დარბის ნახე. არა, ეხა არ გამოიქცა. ილოდე ეხლა ამას ბიჭო. მეხუთე ხო იყო ესა? კი. მეექვსე. ეგ არის. წავიდა, ისევ აქ დავიმალოთ. მე რამდენი იყო ეს მეშვიდე არ ვიცი. მიდი რა გაიქეცი რა შვიდჯერ დაგიზაროვნეს ქალო, წადი გარეთ მოძებნე ვინები არიან რა. კი და ვინ არის? თუ ვინ არის? ვინები არიან? ვინ ერთი სიტყვა ვინები? ხო. ვინ არის? ვინ არიან? ვინ არიან თუ ვინები არიან? ო, ცოტა ავერიე. იუთუბერობას არ ჯობია მესწავლა სკოლაში კარგად. ოპ, წავედით. დავაზაროვნებთ კიდევ ერთხელ. Эй, чупа-чупс, харе лутаться, я тут пофайтиться приехал. მიდი, ეგ არის. აქ ნახოთ რამე ხო არ არის კიდე? არც აქ არ არის, არა, აქაც არ არის. წავედით. ესეც, ესეც ესე. კაროჩე რა. წავედე ახლა Christmas tree უნდა მოვრწყაო. და კიდევ ხომ მორწყე ქალო წეღან ის ხე, კაი რა. რა შვება არ გადის? წავიდა. კაი. წავედით და რაღაცები დავათვალიეროთ. სამზარეულოში აქ იქნებ რამე გქონდეს? არა, არც აქ, არც აქ. ტელევიზორი აქ ძმაო არ ყოფილა და სად დაისისმრა იმ ხალხს წინაზე რო აქ ტელევიზორი იყო, მე არ მესმის. ეხა ნახე მოვა და დაიწყებს კიდე კივილს აქ. ღმერთო რა. რო რა მერე კარადაში რო დავიმალო აქ. კარადაში უნდა დაიმალო ძმაო წინაზე დამიწერეს და რანაირად აქ ვერ დავიმალები. აი რო რამე აქ მიწევს დამალვა ესე იგი, აი ესე რა. ეგ არის ხომ მგონი კი? აუ ეხა ეს მამა გამოდის ეხა ტუალეტში, კაი რა ბიჭო რა. წერილი რომ მივწეროთ რო ის გასაყვანად. მიდი რა. იქნებ გაიქცის მერე ისევ ოთახში. ნუ აი მომწერა საყვარელმაო. ეგ არის. შევედით. მეილი დედ. ეგ არის. გამოვიდით. მიდი ძმა გაიქეცი. ეგ არის, ეხა წავა ტელეფონს შეამოწმებს. კაი კაცი, გენაცვალე. რამდენჯერ დავაზაროვნე კი არ მახსოვს. წავიდა ხო, კი. ძალიან კაი. მიდი. ეგ არის. ეგ არის, კაი ხარ, გენაცვალე, წავიდა. წავედით, შევედით აქ, დავიმალოთ. ფუჰ, მე რამდენჯერ დავაზაროვნე უკვე ნახავს აღარ ვიცი. ამერია. აუ, ეხა იმან უნდა შემამოწმოს მამამ, კაი რა, აჰა, დავჯექით. მეცადინეო მამიკო. ესე იგი აქ დიალოგებს უნდა დავუკვირდეთ. მეცადინეო მამა. არ შევირი შვილო, მეცადინეობა არა ძალიან კაი იქნებ გამოვიდე შენგან რამეო, ხო, ძალიან კაი მიდი. მე დამცინის აქეთ კიდე რა გაქანებული ლოთი არა და. სულ არავინ აღარ მოძრაობს, ძალიან კაი. წავიდა. მიდი კიდე. ეგა. ძალიან კაი. მიდი რა, გეხვეწები ბიჭო, შანსი გვაქვს ეხლა მგონი რა, მიდი რა. ვინ დაზაროვნებს? თუ დაგიჭირეთ თქვენ მაიმუნო ბავშვებო. დავიღალე ძმაო, აღარ მინდა ეს თამაში. ეგ არის, გეხვეწები რა, რამე არ შემეშალოს რა, თორე მეორე ჯერ მე 18 ჯერ დამზაროვნებელი აღარა ვარ. აჰა, გაგირდა, კიდე გარბის. გაიქეცი რა ქალო საბოლოოდ რა, გაიქეცი რა. ხო ხედავ რომ არავინ არ არის, გადი რა გარეთ რა. ეგ არის, დავждები აგერ აქ. აჰა, ეხა ამან უნდა შემამოწმოს მეცადინეობ თუ არა. მაგარი დამღლელი თამაშია, ძალიან უკვე თავი ამტკივდა. მეცადინეობ. Don't get distracted. კაი, ნუ მე მუქრევი მეცადინეობ რა, წადი. ხელს მიშლის მეცადინეობაში. თავი ამტკივდა ძმაო, თავ რომ მეხვევა. მიდი. მიდი. მიდი, ეგ არის. ფუჰ. წეღან უეჭველი იქ პულტზე დამეჭირა რა. სახლში არ შემოდის არა, გარეთ გაბოდიალდა. ჯობია ესე ვითამაშო ძმაო, აი ეს. იმიტომ რომ მე მეტის თავი ნაღდად აღარა მაქვს. რას აკეთებს ეს ქალი გარეთ ამდენ ხანს? კი დაბოდიალობს ეგეთში. წავედი. ეგ არის. ოიმე, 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 ლამის გავიჭედე. კიდე კაი გადავრჩი. მე რამდენი დაზარუნება ნეტა? არ ვიცი, მაგრამ მეტი რა. აზი ხარტიბს რამდენი ჩალეჩი უწევს სახლიდან გასაპარად? ოიმე. ვაიმე კიდე კაი, კიდე კაი, აქ ეხა გადავრჩი ცოტა რაღაცამ დაიწრეპინა და ლამის დავიბენი, მაგრამ ეგ არის. იმ კაცი მე რა ფეხებზე კიდე ამდენ ხანს ვიღაცა აი ესე რო აზარუნებთ, ბიჭო, ოჯახში კაცი ხარ, გავარდი გავუხიე თავი ძმა. ეგეც არაფერი, დავაი წავიდა, კარი ხო დავკეტეთ კი. Go. აუ, აუ, ეხა ის კაცი მოდის, ეხა ის კაცი მოდის, ის კაცი მოდის. ვაიმე გადავრჩი! სად წავიდა ის ქალი? ესე მალე შემოტრიალდა ის ქალი, თუ რაღაცამ გაჭედა თო? აა, ეხა გავიდა კარით. ყადაობ? ფუ, გამეცდა გული. რა ქნა იმ კაცმა წავიდა კი, მაგრამ ოთახში. თუ ისევ აბანოშია. აა, всё, აი. ეგ არის. დავიმალოთ. კიდე კაი მანა დაგვინახა, წავედით ისევ ოთახში. ძალიან კაი, მიდი ეგ არის, საქმე გამოდის ძმაო, ჯერჯერობით რო ყველაფერი კარგად არის. მიდი, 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 დროზე, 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 ეგ არის. დავაი, გენაცვალე. წავიდა. ო, ეხა საახალწლო ის და მორთო, კაი რა, ქალო რა, კაი რა. არ გეზარება, მორთო კი არა, მორწყას საახალწლო ის ნაძვი რამოსარწყავია რა. ნახოთ ჩვემამდე აქ რამე ხო არა კიდე? არა, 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 არა. წავედე, წავედე თორე დამერხა. მიპოვი სახის გამაზრობს. სახეს არა ტყავს. კიდე იქ არის ბიჭო, კაი რა. წავედი გარეთ. წავედი მივაზარუნო ისევ დროა. არ არის ძმაო მე-18 დავიღალე კაციტო. წავედით ისევ. გავიდა, გავიდა. გავიდა ძმაო, გავიდა. წავიდა ძმაო, მიდი. ეგ არის. მიდი ბიჭო. მიდი, მიდი, მიდი. მიდი. გავიქეცი დედას ფიცავარ. მიდი რა. მიდი გეხვეწები. გავიქეცი ძმაო, ხო არ ღადაობ? სურველი იყო ქუჩის კარის გარეთ დატოვება. გარეთ კი არა, ღია დატოვებაო და ნუ ვერ გავიგე, გავიქეცი, არ გავიქეცი, დავხურე, გადავედი მომდევნო ტურში. მე ღადაობ, იმედი მაქვს იმ ქალმა არ დამიჭირა ეხლა და არ წავაგე. რა ვიცი, დაწერეთ კომენტარებში. საჯუქლები გვაქვს, დეკორაციები.